ლარი გამყარების ტენდენციას აჩვენებს ბლუმბერგის საერთაშორისო სისტემა მომდევნო დღეებში ეროვნული ვალუტის პოზიტიურ დინამიკას პროგნოზირებს. გაცვლითი კურსის მხარდაჭერისთვის ეროვნულმა ბანკმა სავალუტო ინტერვენცია განახორციელა. თუ აქამდე 1 დოლარი 3 ლარად და 45 თეთრად იყიდებოდა, ხვალის თანხა 3 ლარი და 40 თეთრი იქნება. ეს სავალუტო ჯიხურებში არსებული კურსია, რომელიც დღის განმავლობაში რამდენჯერმე შეიცვალა. ეროვნული ბანკის ოფიციალური მაჩვენებლით კი 9 მარტს 1 ამერიკული დოლარის ღირებულება 3 ლარსა და 40 თეთრში ადგენს. 1 ევროს ღირებულება კი 3 ლარი და 73 თეთრია. მთავრობის ეკონომიკურ გუნდში ამბობენ, რომ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებში არც ერთი ინდიკატორი ლარის გაუფასურების რეალურ წინაპირობას არ ქმნის. ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენ დავინახეთ საკმაო აჟიოტაჟი ლარის კურსთან მიმართებაში. სამწუხაროდ ეს პირდაპირ უკავშირდება მათ შორის ქვეყანაში განვითარებულ პოლიტიკურ მოვლენებს. ძალიან კარგი მონაცემები გვაქვს წლის დასაწყისიდან ეკონომიკური ზრდის, ექსპორტის ზრდის, სავალუტო გადმორიცხვების თვალსაზრისით და შესაბამისად ეს არის წინაპირობა იმისა, რომ ჩვენ ლარის გაუფასურებას არ უნდა ველოდეთ. ზრდადი ხასიათით გამოირჩევა ასევე გადმორიცხვების მაჩვენებელი, რაც იმის თქმის საშუალებას გვაძლევს, რომ დღეს არსებული მაკროეკონომიკური პარამეტრები არასახავს იმ მდგომარეობას, რა დონეზეც არის ვალუტის კურსი. მაშინ, როცა ეკონომიკური პროცესები პოლიტიკურ პროცესებზე სენსიტიურად რეაგირებს, საჭიროა სტაბილურობა და რაციონალიზმი. ამას საკანონმდებლო ორგანოში ამბობენ დეპუტატები, ყურადღებას პოლიტიკურ პროცესებსა და ემოციურ ფონზე აკეთებენ. ამ აჟიოტაჟის პედალირება და გარღმავება ხდება სწორედ ოპოზიციის მხრიდან. მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენ რეალური ეკონომიკური ზრდა მაღალი გვაქვს, ქვეყანას არც სასუსარტო, არც ენერგეტიკული მიმართულებით რისკები არ ემუქრება. ძირითადი მაკროეკონომიკური მაჩვენებლები იმაზე მიუთითებს, რომ ეკონომიკა სტაბილურად განაგრძობს გაჯანსაღებას. მე იმედი მაქვს, რომ მოსახლეობას თვითონვე დარწმუნდება, მას შემდეგ რაც ნახავენ რეალურ მაჩვენებლებს, დარწმუნდება, რომ პანიკა უსაფუძვლო არის და ეს ყველაფერი საერთო ჯამში გამოიწვევს იმას, რომ ნიშნულს დაუბრუნდება. როდესაც ჩვენს მეზობლად ხდება ომი და როდესაც საქართველოში არის უამრავი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ, რომ ეს ომი გადმოიტანონ. საქართველოში ძალიან ცუდ ზეგავლენას ახდენს ბიზნესის, მოქალაქეების მოლოდინებზე. დღეს ლარი კი არ უფასურდება რაღაც სერიოზული ძვლებით საგარეო ვაჭრობაში ან ვალუტის შემოდინებაში, რომელიც სამომავლო სამწუხაროდ იქმნება, არამედ უფასურდება შიშის გამო. რეზერვები ამბობენ შავი დღისთვის გჭირდება. ამაზე შავი დღე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ უნდა ხავს ვინმე? ეროვნულ ბანკში არსებული რეზერვების დიდი ოდენობით გამოყენება სამ ეტაპზე მიზანშეწონილად არ მიიჩნევენ ეკონომისტები. ვალუტის კურსის ვარდნის მიზეზებს შორის მთავარ ფაქტორად კი იმ ეკონომიკურ გამოწვევას ასახელებენ, რაც საქართველოს, უკრაინისა და რუსეთის ბაზრის შეზღუდვა უქმნის. რუსეთის და უკრაინა ჩვენი სავაჭრო პარტნიორები არიან და შესაბამისად მათთან ვალუტის გაუფასურება ავტომატურად ჩვენზე ძალიან მნიშვნელოვან წინათ აისახება. ისტორიულად რუსეთი ჩვენთვის ძალიან დიდი ფულად წყაროს წარმოადგენს. თუმცა, ნუ ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ ეს ფსერკული აუცილებლად უნდა გავიღოთ. ეროვნულ ბანკს აქვს თავისი განსაზღვრული პოლიტიკა, რა შემთხვევაში იყენებს რეზერვებს. და იმ შემთხვევაში, თუ ცენტრალური ბანკი დაინახავს საფრთხეებს ინფლაციის მართვის მიმართულებით, რა საკმაოდ ამ შემთხვევაში, როგორც რეზერვების გამოყენება, ისე მონეტარული პოლიტიკის ცვლილება და შესაბამისი გადაწყვეტილებების მიღება აუცილებელი გახდება. ბანკების საკონსულტაციო ორგანიზაციების კვლევით ეს ვალუტისთვის სავარაუდოდ ეგრეთ წოდებული პიკური პერიოდია და მომდევნო ეტაპზე კლება პროგნოზირებადია. ნიშნული, რომ ზეც ლარი გაჩერდება დოლართან მიმართებაში 3.25 იქნება. რუსეთში მოხდა მკვეთრი გაუფასურება იმასთან შედარებით, ანუ რეგიონის სხვა ვალუტები ანუ ბევრად ნაკლებად გაუფასურდა დოლართან მიმართებაში. წინა პერიოდებშიც ჰქონდა ჩვენ შემთხვევაში, რომ ასეთი პანიკური გაუფასურების შემდეგ მერე ხდება დასტაბილურება და ამის მოლოდინი ეხლაც არსებობს. მინიმუმ არის პიკს მიღწეული, ამნიშნოს არ უნდა გადასდეს და პირიქით უნდა დაიწყოს გამყარება. გადარიცხვებში გვაქვს ჩვენ პრობლემა, იმ გაგებით, რომ გადარიცხვები ვერ ხორციელდება რუსეთთან და რუსეთში. საბანკო მხარეს ზოგადად ლიკვიდობის კუთხით და ფინანსური სტაბილურობის კუთხით რაიმე მნიშვნელოვანი პრობლემა არ იკვეთება. ეროვნულმა ბანკმა დღეს 50 მილიონი დოლარი აუქციონზე გასაყიდად გამოიტანა. ბაზარმა ამ რაოდენობიდან მხოლოდ 39.570 მილიონი დოლარი აითვისა, რაც გამყარებისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა. ლარის ვარდნა დაახლოებით ასეთივე ნიშნულზე ბოლოს 2021 წლის მარტში იყო, მაშინ როდესაც ეკონომიკური აქტივობა პანდემიამ ჩაკეტა. ყველაზე დაბალი ნიშნული კი ბოლო თვეებში თებერვალში დაფიქსირდა, მაშინ 1 დოლარის ღირებულება 2 ლარი და 98 თეთრი იყო.